გიჩუ, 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 ჰაუ! გზა გვინდა და წყალი, სხვა რა გვინდა? სოფელს ახლა მეტი რა უნდა. აბა ვიზი ახალგაზრდები როგორ იქნება სკოლა აქ არ არის და საბავშვო ბაღი და ახალგაზრდა სად უნდა ისწავლოს, სად უნდა სურამ შხუარა და სურამ შრით ავტობუსი აქ არ დადის არაფერი. ოძისამდე მოდის ქვე. ბეტონი რო იწყება, ბეტონი იქნამდე მოდის, იმის ზემოთ აღარ მოდის. იქნამდე ხო გინდა ჩასვლა? არ გვივარგა გზა, პირობები არ არის, ტრანსპორტი არ არის, უწყლოობა არის. რა ვიცი, ძალიან ბევრი პირობები ისენი გვაქვს. გვინდა მოხედვა. კი, გვაქცევენ ყურადღებას, მაგრამ როგორც ასეთი და როგორც ისი არა როგორც საჭირო არის. არ არის. ფინანსები არ არის. რა ვიცი. ძალიან გვიჭირს. ძალიან ზამთარში მით უმეტეს. ძალიან ცოტანი ვართ, 5-6 კომლია სოფელში და მაინც იმაშვება. არ არის ნორმალური პირობები, რომ ხალხმა ჩამოვიდეს და სოფელში იყოს და სოფელში იცხოვროს. ზოგს არა აქვს ჭა, ზოგს აქვს, ზაფხულში შრება ჭები მერე და არ არის წყალი, ხო უნდა რო ის იყოს. გამოვიდეს შენი დედოფალა გარეთა. მოდი გენაცვალე ახლა შენ დაგიმაგრო და შენ ილაპარაკე. აჰა. გადმომიბარებია შენ. სხვათა შორის ამ ზამთარში ორჯერ ქონა შეფერხება, ჯავშანი ქონა და ვერ მოვიდნენ სტუმრები გზის გამო. ეს ხოლო ეს დიდი თოვლობა იყო. და ისე რო დაურეკეთ ხოლმე, ახლა ორჯერ ვიყავით სტუმრები გვყავდა, რაიონმა მოგვაქცია ყურადღება, გაგვიწმინდა. ვერ ვიტყვი რომ უყურადღებოდ აგვტოვეს. მეორე დღესვე გამოუშვეს, ერთ დღეს პატარა ბავშვიანები გვყავდა და გამოუშვეს იმ დღესვე და საღამოთი უნდა წასულიყვენ. და გაწმინდეს გზა, მაგრამ ეს თვითონ გზის პრობლემა არის.